სახლი ჯიმი მენატრება. საკუთარი კუთხეც არა მაქვს, რომ დავსჯე ხოლმე მშვიდას, რომ ვისწავლო. 11 წლისაბა არც ახალ ტელეფონზე ოცნებობს და არც სათამაშოებზე. ის უბრალოდ სუფთა საწოლზე ოცნებობს. ძალიან ცუდ დღეში ვარ, რა ვიცი. დილაზე რო არ გაძეგავ და იფხას და მეთქი ალერგია ხო არა აქვს და ალერგია კი დაჭემული არის ბავშვი. მთელი ღამე გვჭამენ, აი მთელი ღამე, აი ბავშვებს არ აღძინავ. არის ბაღლინჯოები, სულ ყველგან მოდებულია აბსოლუტურად მაგიდა. კედლებზეც დადიან. თვალი ერე ვხოცავ, მაგრამ ღამე იმდენი არიან. აი თეთრეულიც აღარ მივარგა, სულ სისხლიანები, ისეთი სისხლიანები, რომ არა შორდება. ჩემი შვილი რაც დაიღუპა 8 წელია, მის მერე მაქვს დიაბეტი უკვე. პატარა 7 წლის არის, მაგის წინა 11-ის, 14-ის და 19-ის. ეს მილანკია ჭურჭელიც, არც შკაფი ვარგა არაფერი, საერთოდ ასაცმელები ყუთებში მაქვს, მეშოკებში. არც ჩერქები, არც არა, არაფერი საერთოდ არა აქვთ, აი რა ვიცი, რა იქნება, არ ვიცი. იქით სულ იყრება, სულ დახეთქია ყოველ ღამე იყრება კედელი. ო, გამოდიო, იქ გადააგდო მეზობელმა და შემოვიტანე და აი ვერ ავკეტავ. მეგობრებო, გთხოვთ ნუ დატოვებთ ამ ბავშვებს ამ საშინელებაში კიდევ ერთი ღამით.